E.coli-ს ახალი საფრთხე მედიკოსები უცნობი ევროპული ინფექციის გავრცელების წყაროდ ბოსნეულის შემდეგ ამჯერად ხორცს ასახელებენ. საქართველოში ხორცის შემოწმებაზე კონტროლი მკაცრდება. Სპეციალისტები ნატახტისა და თელეთის სასაკლოებზე პროდუქტის საგანგებო ექსპერტიზას ახდენენ. ჩვენს ქვეყანაში ევროპიდან ხორცი არ შემოდის, ამიტომ დაავადებათა კონტროლის ერთ-ერთ ცენტრში საფრთხეს გამორიცხავენ, თუმცა მოსახლეობა სიფრთხილის გამოჩენისაკენ მოუწოდებენ. ევროპული დაავადების წარმომავლობის ახალი ვერსია მას შემდეგ გაჩნდა, რაც საფრანგეთში E.coli-ს ხორცი ხორცია. Ეს ამას ჩვენ ახლა ვიმყოფებით ნატახტარში არსებულ სასაკლაოზე, რომ დავინტერესდით ბუნებრივია, რამდენად უსაფრთხოდ არის უსაფრთხოა მოქალაქეებისთვის ხორცის მოხმარება. როგორც ნატახტის სასაკლაოზე ამბობენ, მოქალაქეებისთვის ეს ხორცი არის ძალიან უსაფრთხო გამომდინარე იქიდან, რომ როგორც საქონელი, ასევე უკვე მას შემდეგ, რაც ის დაიკვლება, მოწმდება რამდენიმე ეტაპად. პირველ ეტაპზე მოწმდება თავად საქონელი, ამის შემდეგ უკვე დაკლული საქონლის ხორცი. იმ შემთხვევაში კი თუ დაფიქსირდება რაიმე საეჭვო, ამ შემთხვევაში ხორცი მოწმდება ლაბორატორიაში და შემდეგ უკვე იღებენ გადაწყვეტილებას იმის შესახებ, განადგურდეს იგი თუ შესაძლებელია მისი მოხმარება. როგორც აქ ამბობენ, E.coli-ს ჩხირის შემთხვევა, დაბინძურების შემთხვევა მათ არ ქონიათ, მიუხედავად ამისა გამომდინარე იქიდან, რომ თუნდაც გარედან შემოტანილი რაიმე ნივთიერებით ან მიწით, ან შესაძლოა დაბინძურებული წყლის შედეგადაც შესაძლოა E.coli-ს ბაქტერია მოხვდეს ხორცში, ამ ბაქტერიის თავიდან ასაცილებ ბლადაც ყოველდღიურად ხორცს უტარდება დეზინფექცია. ხდება მისი ჯირკვლების გასინჯვა, როგორც მაქაშა, ისე ეჭჭინა. ხდება შერჩევითი ტემპერატურიზაცია, თუ ამის ეჭვი არის და არსებობს. შემდეგ ხდება ნეკთაშუა პარბაციბერათა განსაზღვრა, შინაგანი ორგანოები რამდენად საღია და ჯამთელია, ანუ ეს გვაძლევს ამის საშუალებას ხელით. ძროხას აქვს თავისებული მანევრირებები, რაც ტკივილს ანიშნებს. E.coli-ს ნაწლავის ჩხირი ფაქტიურად შესაძლებელია, რომ დაბინძურებული იყოს თვითონ საწარმო, ან წყალიც კი შეიძლება იყოს დაბინძურებული და სხვადასხვა მიმდებარე ტერიტორიები და ისინი. და შესაბამისად ყოველთვის ვიღებთ ჩვენ ამის ნიმუშებს დაბინძურების შესახებ, სინჯავთ, ვაკეთებთ დეზინფექციას ყოველი დაკვლის შემდგომ. ასე რომ ხორცზე კონტროლი არის საკმაოდ მკაცრი. ჩვენ ვესაუბრეთ სპეციალისტებსაც, რომლებიც ამბობენ, რომ E.coli-ს ჩხირით ხორციდან დაინფექცირების შემთხვევა ჯერჯერობით ამ წელს არ დაფიქსირებულა. ისინი ამბობენ, რომ მოსახლეობა მაინც უნდა გამოიჩინოს სიფრთხილი, აუცილებელია ხორცი მოიხმარონ მხოლოდ ისეთი ხორცი, რომელიც არის შემოწმებული. დღეს ამ თემაზე კომენტარი ჯანდაცვის მინისტრმაც გააკეთა. საქართველოში ნაწლავთა ინფექციების განყოფილებაში და ჯერჯერობით ის ჩხირი, ეშერიხია კოლი, რომელიც გერმანიაში და ევროპის სხვა ქვეყნებში გამოიწვია, რომელმაც გამოიწვია ეს სერიოზული მძიმე გართულებებით მიმდინარე ნაწლავთა მწვავე ინფექცია, ჯერჯერობით გამოყოფილი არ არის. ევროკომისიამ ოფიციალურად განაცხადა, რომ მათ აქვთ ეჭვი, რომ ეს არის სხვა ტიპის ბაქტერია. შესაბამისად, უნდა დაველოდოთ პირველ რიგში ამ ინფორმაციას. მეორეც, მიდაგითხრათ, რომ თერმული დამუშავების დროს, ასე ვთქვათ, სწორად დამუშავების დროს რისკი აბსოლუტურად ნულია. ასე რომ ხორც პროდუქტების ჭამა, განსაკუთრებით საქართველოში, მიდაუთხრა, ისევე როგორც ბოსტნეულისა და ხილის, თუდაც სულ იქნება ელემენტარული ნორმები უსაფრთხოების, აბსოლუტურად უსაფრთხოა. როგორც სპეციალისტები ამბობენ, საქართველოში იმპორტირებული ხორცი თითქმის არ შემოდის ევროპიდან, მიუხედავად ამისა ნებისმიერი ასეთი პროდუქტი, რომელიც არის იმპორტირებული, მოწმდება როგორც საბაჟოზე, ასევე მონიტორინგი ტარდება ყოველდღიურად მაღაზიებშიც. ასე რომ საქართველოს მოსახლეობა არის დაცული, მიუხედავად ამისა მაინც სპეციალისტები ურჩევენ მოსახლეობას, რომ იყიდონ შემოწმებული ხორცი. რაც შეეხება უკვე თავად ევროპის შემთხვევას, მიუხედავად იმისა, რომ საფრანგეთში დაფიქსირებული შემთხვევის შემდეგ მეცნიერებმა განაცხადეს, რომ სავარაუდოდ ხორცში დაფიქსირებული ბაქტერია არ არის იშტამი, რომელმაც შეიწირა რამდენიმე ათეული ადამიანის სიცოცხლე. რუსეთსა და ამერიკის შეერთებულ შტატებში მაინც ამკაცრებენ კონტროლს ევროპიდან ხორცის იმპორტზე, ხოლო რუსეთში არ გამორიცხავენ, რომ ამ ევროპული ხორცის იმპორტი დროებით საერთოდ დაიკრძალოს. დიდი მადლობა, ის ხო ქეთი ბოჭკუა. ნაწლავური ჩხირების საფრთხე ქართულ პროდუქტზე არ ემუქრება. ეს განცხადება ბაკურ კვეზერელმა გააკეთა სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციით. ახლო მომავალში ქართული ბოსტნეული საექსპორტოდაც დიდი რაოდენობით გავა. პროდუქტი სრულიად უვნებელია ჯამთველობისათვის. უწყების ხელმძღვანელმა კომენტარი თელეთში ახლად გახსნელი აგრარული ბაზრის დათვალიერების დროს გააკეთა.
Ina pirodar shagushure esherekhia coli ar aris virusi es aris chveulebi natsalauri bakteria romelis sabeniero sakartveloshi ar ari gavtselebuli ar aris sarqopila misi parto gavtseleba sakartvelosh shesabamis taranaer saptkhs kartuli bosneuli da sakartvelos bazarze arsebuli artserti bosneuli da khili ar tsarmovadgens adamianta jamtvelobistvis